გამარჯობა, მე გიორგი ვარ დათუკიშვილი და თქვენ უყურებთ Microsoft Excel-ის ვიდეო გაკვეთილს. ჩვენ ახლა ზაფხულია და მეტნაკლებად ვისვენებთ საქართველოს სხვადასხვა რეგიონში. აჭარა, გურია, იმერეთი, კახეთი, მცხეთა-მთიანეთი, რაჭა-ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი, სამეგრელო, ზემო სვანეთი, სამცხე-ჯავახეთი, ქვემო ქართლი, შიდა ქართლი და თბილისი სიაში არ გახლავთ. ეს არის რეგიონების მოსახლეობა საქალაქო დასახლებისა და სასოფლო დასახლების მიხედვით და ჩვენ მოდით ახლა მივუდგეთ და გავარჩიოთ ისეთი საკითხი, როდესაც Excel-ი კარგად არ ვიცით, მაგრამ გვინდა რაღაცების გაკეთება. ჩვენც გვინდა მოკლედ კარგად ვიცოდეთ Excel-ი, მაგრამ მოდით ვნახოთ, იქნებ სულაც არ ჭირდება მაღალ დონეზე ცოდნა ისეთ რაღაცებს, რაც უცბად მოგცემს ხოლმე ჩვენთვის სასურველ პასუხებს. პირველ რიგში გირჩევთ, რომ მონიშნოთ ცხრილი, Ctrl-A ღილაკზე ხელის დაჭერით და შემდეგ დააკვირდით მარჯვენა ქვედა კუთხეში არსებულ ღილაკს, რომელზე ხელის დაჭერაც ვაქცევთ უკვე სხვადასხვა შესაძლებლობების გამოყენების უნარს მოგცემს და თუ Ctrl-Q-ს დავაწვევით, გამოვა ესეთი ფანჯარაც, რომელიც დააკვირდით სხვადასხვა კატეგორიებშია ჩაშლილი. პირველი ეს არის ფორმატირება, შემდეგ დიაგრამები, შემდეგ ჯამები, ტოტალები, თეიბლი და ასევე spark line. მოდით პირველ რიგში დავიწყოთ ფორმატირებით. პირდაპირ ავრჩიოთ data bar-ი, დავიჭერეთ ხელი და უკვე დავინახეთ, რომ მართლაც რაღაცა დაგვანახა. თუ კარგად დავაკვირდებით, მიხვდებით, რომ ყველაზე დიდი რიცხვები სრულად შეავსო და მასთან მიმართებაში სხვებს როგორი პროპორცია აქვს ის გააკეთა. თუ ცხადია Ctrl-Z დავაწვევით, უკან დავბრუნდებით და აქ უკვე ვნახავთ, რომ მარტო ამ კონკრეტულისთვის შეგვიძლია ცალკე გავაკეთოთ, ხოლო ამ კონკრეტულისთვის კი ცალკე გავაკეთოთ, რაც ერთმანეთთან კავშირში უკვე აღარ არის და გამოდის, რომ ორივეს თავთავისი ინდივიდუალური ნაწილი აქვს. ისევ ორი Ctrl-Z-ით დავბრუნდეთ და გავაგრძელოთ კიდევ, ნახავთ, რომ ამ ღილაკზე ხელის დაჭერისას გამოდის კიდევ ერთი შესაძლებლობა colors, რომელიც გვაძლევს რას? მწვანე ფერს ყველაზე მაღლისთვის, ხოლო წითელ ფერს ყველაზე პატარისთვის. Icon set-იც ასეთია, მწვანე ისრები ყველაზე მაღალს, წითელი ისრები ყველაზე დაბალს, ყვითლები კი მათ შორის დგომ პოზიციებს. მეტი და როდესაც ვირჩევთ, გამოდის ფანჯარა, სადაც უთითებთ მეტი კონკრეტულ რიცხვზე და ეს შეგიძლია თქვენ თვითონ დაწეროთ, რაც გინდათ იყოს და აქვე custom format-ით ფერიც კი შეუცვალოთ და მაგალითად უთხრათ, რომ იყოს აი ესეთი ყვითელი, გამოიყენოთ ეს შესაძლებლობა. აქვე ვნახავთ, რომ თუ მეტი გვაქვს, ასევე იქვე აღმოჩნდა, რომ გვაქვს top 10%-იც. Top 10% ამ შემთხვევაში არის 10% ყველაზე მაღალი რიცხვი. ცხადია, ამ რიცხვებს შორის ყველაზე მაღალი ეს ორი რიცხვია და ამიტომაც 10%-ში ესენი შედიან. ანუ უჯრათა რაოდენობის 10%-ზე გვაქვს საუბარი. შემდეგ ვირჩევთ ბრძანებას clear, რომელიც უკვე გახსოვთ ისედაც, ეს იყო Ctrl-Z-ით ვაკეთებდი, თუმცა კარგია, რომ clear-ის გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება რაღაცა გავაკეთოთ და Ctrl-Z-ით მაშინ ესეც წაგვეშლება და ისიც. ჩვენ კი უბრალოდ ამის გასუფთავება გვინდა, ამიტომ ვაძლევთ ბრძანებას clear და ის ტექსტი კი ესე გვრჩება. შემდეგი ჩანართი Ctrl-Q ღილაკზე ხელის დაჭერით უკვე დიაგრამებია. ამ შემთხვევაში ბუნებრივია, რომ სასურველია იყოს მონიშნული მთლიანი ცხრილი, რათა გამოიტანოს შესაბამისი მონაცემები. და აი დიაგრამებში ვნახოთ, ეს არის მაგალითად აი ასეთი ტიპის დიაგრამა, ან ასეთი, ან ასეთი, ან ასეთი, ან ასეთი და ნუ ცხადია თუ მორ ღილაკზე შეხვალთ, უკვე უფრო მეტ ვარიანტსაც შემოგთავაზებს. აქაც თუ თქვენ დიაგრამის აგება სწორად და კარგად არიცით, ბუნებრივია აი ამის დახმარებით ჩვეულებრივ გამოიტანთ თქვენთვის სასურველ ვარიანტს. მაგალითად, იყოს ისევ დიაგრამა და მე ვფიქრობ, აი ეს ძალიან საინტერესო ვარიანტი გახლავთ. როდესაც ჩვენ ვხედავთ თითოეულ რეგიონში ჯამურად რამდენია მოსახლეობა და ცხადია, რა თქმა უნდა, აქ ჩანს, რომ ყველაზე მეტი მოსახლეობა ყავს იმერეთში, შემდეგ ქვემო ქართლში და ასე შემდეგ. მოდით გავასუფთავებ ამასაც წავშლი და გავაგრძელოთ. შემდეგი თემა კი გახლავთ უკვე ტოტალები. აი ტოტალების დროს კი საინტერესოა რას გვთავაზობენ. ჯამი, დააკვირდით, ქვემოთ გააკეთა ჯამი, საშუალო, დათვლა, რამდენი უჯრაა შევსებული რიცხვითი მონაცემით,
პროცენტული გადანაწილება ძალიან საინტერესო შედეგი მოგვცა, რომელ ნაწილში როგორია პროცენტული გადანაწილება და ანუ running total-ი, ამ შემთხვევაში ეს უკვე არის მათი ჯამური მაჩვენებელი. ხო, აქვე ავირჩიოთ მოდით პროცენტული ნაწილი და ეს მინდოდა რომ დაგვეტოვებინა. აი ესე და აი აქ უკვე ჩვენ ვხედავთ რა არის დააჯამა და გაყო შესაბამისად თვითოული მათგანი საერთო ჯამზე და აი აქეთაც ბუნებრივია იგივე გააკეთა. running total-ი ძალიან საინტერესო გახდათ და აი ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვნახოთ ტოტალებში running total-ი, რომელიც ერთი წამი აი აქ ამ შემთხვევაში ამათ ჯამს იძლეოდა უბრალოდ ეს ხელი ამიცდა და იქით დამეჭირა. ანუ აი ეს უნდა მოვნიშნოთ და ამ შემთხვევაში უნდა მივცეთ running total-ი. და მოდით ვნახოთ ცხადია ჩაანაცვლებს ფორმულას, პროცენტული მაჩვენებელიც გაითიშება და აი მივიღეთ რეალურად რა? ჯამი, რომელიც გახლავთ სულ პირველიდან ქვემოთა მიმართულებით. კიდევ მოდით ახლა ესეც გავასუფთავოთ და ვნახოთ შემდეგი. ეს არის Ctrl Q, სადაც უკვე გადავდივართ ტოტალების შემდეგ ბრძანებაზე table. ხო, თუმცა აქ გრძელდება სია, მეგობრებო, დააკვირდით, გვაქვს ისევ დავუშვათ ჯამი გვერდით, average, count-ი, რომ დათვალოს, აი ეს არის დავუშვათ პროცენტული განაწილება და running total-ი ამ შემთხვევაში უკვე ვერტიკალში, როდესაც ყოველი შემდეგი არის მის წინამორბედების ჯამი. აი დააკვირდით, რასაც ჯამებს წინა უჯრებს ამ ჯამებს ყველას ერთად. ხო, და კიდევ ერთი, ეს არის უკვე Ctrl Q ისევ, სადაც ვაძლევთ ბრძანებას table. თუ table-ია უბრალოდ აი ესეთი ლამაზი table-ი კეთდება იგივე რაც Ctrl T, Ctrl Q-ზე ხელის დაჭერით ასევე გვაქვს blank და შეგვიძლია რომ pivot-ად გადავაქციოთ პირდაპირ და დავიწყოთ აგება pivot-ის, მაგრამ ეს ცხრილი არ არის ის ცხრილი, რომელზეც pivot-ი შეიძლება გავაკეთოთ. და ასევე გვაქვს sparkline-ი, რომელიც საინტერესოა. აი, რომელი სვეტი როგორ არის, დადებითი უარყოფითების შემთხვევაში და რა თქმა უნდა line-იც როგორ არის. ამ ცხილსაც დიდად ვფიქრობ, რომ sparkline-ი არ უხდება, თუმცა აი აქ ვხედავთ იმას, რომ სადაც ზემოთ არის ის არის, ნიშნავს, რომ იქ საქალაქო დასახლება უფრო მეტია ვიდრე სასოფლო და სადაც პირიქით მიდის ის არის მარცხნიდან ზემოთ მარჯვენა მხარეს, იქ პირიქით არის მონაცემი და აი მართლაც დავუშვათ გავაკეთოთ, რომ რაჭაში საქალაქო დასახლებაში აი ამდენი ადამიანი ცხოვრობს, მოუმატოთ იქ რიცხვი და გავხადოთ იმაზე მეტი, აი მაშინ უკვე ეს შეინაცვლებდა ამ ფორმით. მადლობა ყურადღებისათვის და აი როგორც ხედავთ ძალიან მარტივი ღილაკის დახმარებით თქვენი Excel-ის ფაილის ანალიტიკური ნაწილი შეიძლება უფრო საინტერესო და მომხიბვლელი გახდეს, ისე რომ სულაც არ იცოდეთ მაღალ დონეზე Excel-ის ფორმულები და ასე შემდეგ. არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი მომავალ შეხვედრამდე. დროებით.